1978 წელს ჩამოყალიბდა პროფესიონალური დასი სახელწოდებით ქართული ნაციონალური ბალეტი მეტეხი. გარკვეული დროის შემდეგ იმდენად გაიზარდა ანსამბლის პოპულარობა და მოთხოვნა ხელოვნების სწორი და პროფესიონალური მიმართულებით, რომ ანსამბლის დამფუძვნებელი გელოდი ფოცხიშვილი ვალდებული გახდა შეექმნა ბავშვთა სტუდია. ბავშვთა ნაციონალური ბალეტის შექმნა კიდევ ერთ საინტერესო ფაქტს უკავშირდება. 1990-91 წლებში საქართველოს ნაციონალურმა ბალეტმა მეტეხმა გამართა ტურნე ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც პირველმა ქართულ ქორეოგრაფიის ისტორიაში გელოდი ფოცხიშვილმა დიდი ანსამბლის საკონცერტო პროგრამაში ჩასვა ბავშვების რამოდენიმე საკონცერტო ნომერი და შეუერთა შოუს. რასაც უმაღლესი შეფასება მოჰყვა როგორც ჟურნალისტების, ასევე მსოფლიოს ცნობილი ქორეოგრაფების მიერ. წელს დაარსა ბავშვთა ქორეოგრაფიული დასი მეტეხი, რომელიც დაარსა ბატონმა გელოდი ფოცხიშვილმა მამამ და იმ დღიდან ჩვენი დასი ძალიან აქტუალურად შემოვიდა ბავშვთა ქორეოგრაფიულ ბაზარზე და თავისი ხელწერით, თავისი ქორეოგრაფიული სტრუქტურით გახდა ერთ-ერთი სახელოვანი, ანუ ესე ვთქვათ, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი დასი დღესდღეობით საქართველოში არის ბრენდი, სადაც ამასამდე ბავშვი იღებს მონაწილეობას, ანუ მთლიანად გაერთიანებულ ამ ჩვენს სკოლა სტუდიებში. ჩვენთან 5 წლიდან ვიღებთ ბავშვებს, ზოგ ბავშვებზე მოგდის, რომ ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავთ და გვიან ვიღებთ შედეგს, ზოგთან ადრე. ანუ გააჩნია მსგვარსაც. ბავშვების 5 წლის ზოგი მობილიზებული მოდის, ზოგი ძალიან მოშვებული და არ არის მარტო ქართული ცეკვები, აქ არის კლასიკური ცეკვები, შედის, ანუ მომზადებაში შედის გაწელოები, ანუ და დაკავებული ყავს ბალეტის სპეციალისტები, რომლებიც ამზადებენ ბავშვებს თავიდან. პირდაპირ ილეთებს და პირდაპირ ცეკვებს არ ვასწავლეთ. ანუ აქ არის მთელი მოსამზადებელი პროცესი. ანი დავდივარ სხვადასხვა ცეკვებზე, ქართულ ცეკვებზე, მაგრამ 3 წელია რაც ამ ანსამბლში დავიწყე ცეკვა და ძალიან მომწონს საქართველო, ძალიან კარგად ასწავლიან ცეკვას და ვფიქრობ, რომ ბოლომდე გავყვები ცეკვას ამ ანსამბლში. დაახლოებით 3 წელია დავდივარ ცეკვებზე, ანუ ქართულ ცეკვასთან ერთად ძალიან ბევრ ამას გვასწავლიან, გვაქვს ძალიან ბევრი კონცერტი, გასტროლები, ყოველწლიურ სოლო კონცერტები და ანუ ძალიან მიხარია, რომ ამ ანსამბლში მოვხვდი, რადგან მასწავლიან ძალიან ბევრ ამას და ასევე აღებული გვაქვს ჩვენ სახალხო ანსამბლის წოდება წინა წელს ქორეოგრაფიულმა კავშირმა მოგცა და მომავალში ალბათ უფრო მეტ პრიზს ავიღებთ ამ წოდებასთან ერთად. ვიღებთ 5 წლიდან 14 წლამდე ბავშვებს. არიან, როცა მოდიან 14 წლის და ანუ უკვე მზად არიან იმისთვის, რომ დაეუფლონ ქართულ ხალხურ ცეკვებს. ძირითადად პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ როცა სიტყვაზე ხდება ანსამბლებიდან გადმოსვლა, ჩვენთან ისწავლება საფუძვლიანი ცეკვა. სულ რაღაც 5 წელიწადში შევძლებთ 2 საათიანი პროგრამის აკინძვა და რა ვიცი, უამრავი ქვეყანა მოვიარეთ ერთად, გვაქვს უამრავი კონცერტები, ჰქონდა იუბილე შარშან, ვაპირებთ კიდე ახალი პროგრამის წარმოდგენას ნოემბერში, სადაც დაესწრება ჩვენ იმედი გვაქვს და დაპატიჟებული ყავს პატრიარქი, რადგანაც მის საგალობელზეც გვინდა, რომ დავდგათ ცეკვა კურთხევას ველოდებით. საკონცერტო ანსამბლის ყველაზე პატარა წევრი 9 წლის ლუკა ზაზაშვილია. რამდენი წელია რასაც ხარ წელი? 4.
მოგწონს? დიახ. რას მეტყვი შენ ანსამბლს? კარგი ანსამბლია. მომწონს ცეკვა. ბევრ ცეკვაში ვდგავარ და ბევრ ამეს რა ვაკეთები იქ. რას რა ვიცი მე სხვა. რამდენი წელს? 9. რეილაი ტივის საბავშვო ანსამბლ მეტეხს უსურვებს დიდ წარმატებასა და შემოქმედებით წინსვლას.